თუნდათა უნდა წავიდეს კაცფი წაიყვანოს თავის მშობელია, შვილია, ავადმყოფიყავს ვერ მიყავთ. იმიტომ რომ ვერ გამოდიან. ის სასტრაფოც ვერ მოდის აქამდე. არ გუშინდა იკეტა პირველად ჯერ ამზამთარს არ დაკეტილა და პურია იქიდან ამოვიტანე გზიდან. ვერ ამოვიდა მანქანა. დარც გაიხვეტა. დილით ბიჭმა მითხრა რომ ჩობალავრი დაიხვეტა და აქ საერთოდ ყურადღება არ მოქცევი ხალხი არ დაიხვეტა. დაინამქრა გზები და გუშინ საძღაც 11 საათისთვის კასპიდან მუნიციპალიტეტმა გამოგზავნა ექსკავატორი. ნახევარი 4 სოფელში მე გავყევი, 4 სოფელში ცოტნე გაყვა სპეციალისტი და 11 საათიდან 4 საათამდე ყველა ქუჩა, ყველა ცენტრალური შესასვლელი გაწმენდილი იქნა. წყალი კიდე რომელიც გაკეთდა ეს კრანები, ეგრეთ წოდებული კრანები იყინება რატომღაც არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელთაც გაკეთდა და ვერ ვიღებ წყალს. ანუ ეხლა მთელი ზამთარი ფაქტიურად ასეთი ამინდები რომ წაიღოს, ჩვენ წყლის გარეშე ვიქნებით. კაი დღეები რო იყო, მაშინ ჰქონდა წყალი. გაიყინა. ჩვენთან წყალი აღარ მოდის. როგორც გინდა პოლნი გამოუშვი, მაინც ჩვენთან წყალი აღარ მოვა. ვარ ინტერესებს. ასწორებს წყლის გაყვანილობა გაკეთდა და იქსელა. თავიდან რო გაკეთდა, გამოვიდა სადღაც ერთი თვე, მე თქვენს რო დაიწო მოტორებიო. რამოდენიმე თვე ვიყავით მოლოდინში რო მოტორებს აკეთებდნენ, მაგრამ ის მოტორებიც აი რა ერთი ორი თვეა რაც გაკეთდა. იმ ორი თვის განმავლობაში თუ გამოვიდა 4 ჯერ წყალი, დღესაც არ გვაქვს წყალი, არ მოდის. გოზით კმაყოფილი ვარ, შუქით კმაყოფილი ვარ, მაგრამ წყალი არ გვაქვს. ამ ეტაპზე ქვემოდარე ზემორენეში გვაქვს 52 წალი საუბნო ონკანი. ამ ეტაპზე არის ძლიერი ყინვები და საუბნო ონკანები იყინება, სისტემაში წყალი რო რჩება. მოსახლეობა თვითნებურად ზოგი აზიანებს მე ამ ონკანს, ზოგი უწყავს ლომია თუ ძალაყინი, ხო? და ზიანდება ონკანები რა და ჩვენ ყინვის დროს თავს ვიკავებთ, რომ წყალი მივაწოდოთ. წყალი არა გვაქვს, გადაშენების პირას ვიყავით.